Ამდენ პატიმარ შეეხება ამნისტიას, სია შესაძლოა გაფართოვდეს მას შემდეგ, რაც პარლამენტში კანო პროექტის მეორე მოსმენის დამტკიცებამდე არაერთ ინიციატივაზე გამართება მსჯელობა. მაგალითად, სახალხო დამცველს აქვს რეკომენდაცია, რომ ამნისტიის აქტის განხილვის პროცესში მსჯელობა გამართოს უვადო თავისუფლება აკვეთილ პატიმრებთან დაკავშირებით, რომელთაც მოხდილი აქვთ სასჯელის გონივრული ვადა. ასევე განსაკუთრებული სიფრთხილე გამოიჩინონ ოჯახური ძალადობისათვის გასამართლებული პირების გათავისუფლებისას. Და გაითვალისწინონ განუკურნებელი დაავადებების მქონე მსჯავრდებულთა მდგომარეობა. მოთხოვნები აქვს ოპოზიციასაც, თუმცა ჯერჯერობით უშედეგო. პოლიტიკური დაპირისპირების პარალელურად მართველი გუნდი არ გამორიცხავს, რომ კანონ პროექტში ცვლილებები შევიდეს. მსჯელობისათვის თვეზე მეტია დარჩენილი. მეორე და მესამე მოსმენით კანონს სექტემბერში დაამტკიცებენ. Humanitarian act, amnistia, რომელიც ერთი შეხედვით საყოველთაო კონსენსუსის საგანი უნდა გამხდარიყო პოლიტიკურ წრეებში ურთიერთ დაპირისპირების მიზეზია. Მიუხედავად იმისა, რომ კანონ პროექტი პარლამენტმა ევროპელი სოციალისტებისა და გირჩის მხარდაჭერით პირველი მოსმენით უკვე მიიღო, გარკვეულ ცვლილებებს ითხოვენ როგორც მხარდამჭერები ოპოზიციიდან, ისე ის დეპუტატები, რომლებიც განხილვას საერთოდ არ დასწრებიან. Amnistia-ის კანონ პროექტის საკუთარი ვერსია ჰქონდა მომზადებული პარტია გირჩს, რომელიც ჩანასახშივე დაიწუნეს უმრავლესობაში, თუმცა გირჩის წევრს ჰერმან საბოს მიაჩნია, რომ ამ საბაბით კანონ პროექტის მხარდაჭერაზე უარის თქმა არ იქნებოდა სორინა ბიჭი. მისივე შეფასებით, საკითხზე მსჯელობა გრძელდება და თავარი მიზანი, რომ ამნისტია საყოველთაო გახდეს, შესაძლოა მეორე და მესამე მოსმენის დროს რეალური გახდეს. ეს არ არის ის ამნისტია, რომელიც ჩვენ ქონდა წარმოდგენილი, ჩვენ უფრო ფართო და საყოველთაო ქონდა წარმოდგენილი, თუმცა იმის გამო, რომ რაღაცა ჩვენ მოსაზრებას არ ემთხვევა, ჩვენთვის არ არის იმის არგუმენტი, რომ საერთოდ რაღაცა უკუაგდოთ ან რაღაცა გავლანძღოთ სამნისტის პროექტი. ის მაინც კარგია, არაფერს ჯობია ბევრად, ან რამდენიმე 1000 ადამიანს შეეხება და 1000-ზე მეტი შეიძლება გარეთ გამოვიდეს. ჩვენ ვცდებით, რომ ამ პროცესში, როგორც პირველ მოსმენაზე ნახავდით, მაქსიმალურად არგუმენტირებულები ვიყოთ, რომ ეს პროექტი გახდეს მაქსიმალურად ფართო. ის, რომ ამნისტიის პროექტი ყველა პარტიამ საკუთარი საზომით შეაფასა, ამას ნაციონალური მოძრაობის წევრის პეტრე ცისკარიშვილის პოზიციას ატესტურებს, რომელსაც მიაჩნია, რომ თუ ამნისტია განხორციელდება, მაშინ ის უფრო ფართო უნდა იყოს და ერთ-ერთი პირველი საპატიმრო პარტია ნაციონალური მოძრაობის სულის ჩამდგმელმა მიხეილ სააკაშვილმა უნდა დატოვოს. კანონ პროექტის ავტორებს, იდეებს უწუნებს დამოუკიდებელი დეპუტატი თეონა აქუბარდია, რომელსაც მიაჩნია, რომ ქართული ოცნების პირობებში რიგით მე-11 ამნისტია უფრო პოლიტიკური აქტია ვიდრე ჰუმანური. ეს არის უამრავი ხარვეზი და მათ შორის ჩვენ ხედავთ, რომ საკუთარ ზონდერებს ისინი ახებენ ამ ამნისტიას, თუმცა იმ მოქალაქებს, რომლებიც რუსულ კანონს აპროტესტებდნენ თვეების მანძილზე, მათ არა და რაც თავარია, არსებობს ამნისტიასთან დაკავშირებით უსამართლობის განცდა. წინა საარჩევნოდ ამას აკეთებენ, რამოდენიმე კვირით ადრე არჩევნებამდე აპირებენ იმის გაკეთებას, რომ ციხეებიდან გამოვიდეს მხოლოდ ის ადამიანები, ვინც მათთან არიან პოლიტიკურად აფილირებული. თუ ამნისტია იყოს საყოველთაო ამნისტია, გამოვიდნენ პოლიტპატიმრებიც, გამოვიდეს მიშა სააკაშვილი თავისუფლებაზე, ამის გაკეთება რატო არ უნდა? ამისი ეშინიათ? პოლიტიკურ ბოღმას უწოდებს ხალხის ძალის ლიდერი გურამ მაჭარაშვილი ოპოზიციის იმ ნაწილის ქმედებას, რომლებიც ამნისტიის შესახებ კანონ პროექტის განხილვას არ ესწრებიან. მაჭარაშვილი გირჩის მხრიდან გადადგმულ ნაბიჯს იწონებს და ამბობს, რომ ოპონენტებმა საკუთარი მოსაზრებები სწორედ განხილვის დროს დააფიქსირეს. დეპუტატის განმარტებით მეორე და მესამე მოსმენა ჯერ კიდევ წინ არის, რაც არ გამორიცხავს, რომ პროექტში ცვლილებები შევიდეს. ჩვენ დეტალებში ჯერჯერობით კიდევ ღრმად ვეშეოთ, იმიტომ რომ მეორე მოსმენა წინ გვაქვს და მეორე მოსმენამდეც საავადმყოფოდ იქნება კონსულტაციები თითოეულ მუხთან დაკავშირებით. ჩვენ გვინდა, რომ პატიმრების რესოციალიზაციის პროცესი იყოს დაჩქარებული. თუმცა, რა თქმა უნდა, ჩვენ ვითვალისწინებთ იმ ბალანსს, რომელიც ამნისტიის დროს არის აუცილებელი. იმიტომ რომ ერთის მხრივ შენ არ შეიძლება, რომ ისეთი მასშტაბური ამნისტია გამოაცხადო, რომ კრიმინალი გაგეზარდოს და საზოგადოების აბსოლუტურად დამსახურებული საყვედური მიიღო. ძალიან სწორად შერჩეული მუხლები ამნისტიის აუცილებელი პრინციპი, რომ რაღაც პერიოდულობით გადაიტვირთოს პენდენციური სისტემა და ჩვენ შემთხვევაში ევროპულ სტანდარტს მიუახლოვდეს. საინტერესო და მნიშვნელოვანი იყო ის, რომ ოპოზიციის ნაკლებად დესტრუქციულმა ნაწილმა, ამ შემთხვევაში გირჩებმა და ევროპელმა სოციალისტებმაც დაუჭირეს მხარი და გარკვეულწილად მულტიპარტიული სწორ მხარდაჭერა გამოვიდა. მომზადებული კანონპროექტის დადებით მხარეებზე ამახვილებს ყურადღებას ავტორი რატი იონათამიშვილი. მისი განმარტებით, ჰუმანურ აქტზე მუშაობის პროცესში მთავარი მიზანი პატიმრებისთვის დამატებითი შანსის მიცემის გარდა უსაფრთხოების კუთხით ბალანსის დაცვაც იყო. უმრავლესობის წევრის მოსაზრებით მნიშვნელოვანია, რომ ამნისტიის შედეგად საზოგადოებაში უსაფრთხოების განცდა არ დაიკარგოს. ჩვენ საზოგადოებაში ვთავაზეთ დაბალანსებული ამნისტიის პროექტი, რომ დავიცავით, რომ ერთის მხრივ ყოფილიყო ჰუმანური
ჰუმანური პრინციპების დაცვა სახელმწიფო მხრიდან, ხოლო მეორე მხრივ საზოგადოებრივი უსაფრთხოების უზრუნველყოფად. ყველაზე ამორალური და უპასუხისმგებლო საქციელი არის, როდესაც პარლამენტი განიხილავს ამნისტიის პროექტს და ცალკეული ადამიანები ცდილობენ, რომ ეს პროცესი გამოიყენონ ამ პოლიტიკურად, ამ პირადი ინტერესებისათვის. კანონპროექტთან დაკავშირებით საკუთარი წინადადება აქვს ახალხო დამცველს. ლევან იოსელიანს მიაჩნია, რომ აღნიშნული შეთავაზების გათვალისწინების შემთხვევაში ამნისტიის აქტი უფრო სამართლიანი გახდება. ომბუდსმენის განმარტებით საკანონმდებლო ორგანომ მისი წინადადებების განსახილველად მზაობა გამოთქვა და მეორე მოსმენის დროს სახალხო დამცველის აპარატი პარლამენტს საკუთარ შეთავაზებებს წარუდგენს. თვლით, რომ ის აუცილებლად რაღაცა ფორმით უნდა შეეხოს უადო მშავდებულ აღკვეთილ პირებს, რომლებსაც 2012 წლის ამნისტიის აქტი არ შეეხო, თუმცა იყო იქ ჩანაწერი მათ შესახებ. უნდა შეეხოს მაგალითად ქრონიკული დაავადებების და განუკურნებელი ავადმყოფობების მქონე მშავდებულებს. ოჯახური ძალების შესახებ ჩანაწერი ამოქმედეს იმდაგვარად, რომ სხვერპლი ქალები იქნენ დაცული, ოდესაც ამნისტიის აქტი ამოქმედებს, ეს ადამიანები დატოვებენ საპატიმროებს. აქ ძალიან მნიშვნელოვანია სასამართლოს როლი, რომელიც ოდესაც გასცემს დამცავ ორდერს, ზეპირი მოსმენით მოახდინოს ყველა საქმის შესწავლა. ამნისტიის შესახებ კანონპროექტი რამდენიმე უწყების ჩართულობით მომზადდა. პროცესში ჩართულები იყვნენ შინაგან საქმეთა სამინისტრო, პროკურატურა, იუსტიციის სამინისტრო და სხვა სახელმწიფო უწყებები. ამნისტია სხვადასხვა ეფექტით და ფორმით ჯამში 5000-მდე პატიმარ შეეხება, მათგან 1000-მდე მსჯავრდებული ციხეებს დაუყოვნებლივ დატოვებს. ამნისტია ასევე გავრცელდება 22000 პრობაციონერზეც და კანონპროექტის სამი მოსმენით დამტკიცების შემდეგ 7000 პრობაციონერს პრობაციონერის სტატუსი მოეხსნება. ამნისტია არ შეეხება მკვლელობისთვის ნასამართლო პირებს, ნარკორეალიზატორებს, სქესობრივ დანაშაულს, ყაჩაღობას, ტერორიზმს, კორუფციულ და სამოხელეო დანაშაულს, ქურდულ სამყაროს, კონვენციურ დანაშაულს, ტრაფიკინგს და ასევე სხვა მძიმე და განსაკუთრებით მძიმე კატეგორიის დანაშაულებს. საპარლამენტო უმრავლესობის ავტორობით მომზადებული სამართლებრივი დოკუმენტი მიმდინარე წლის 1 ივლისამდე ჩადენილ მთელ რიგ დანაშაულებს ჯამში სისხლის სამართლის კოდექსის 300-მდე მუხლს და პატიმართა 1/3 შეეხება. პარლამენტი ამნისტიის შესახებ კანონპროექტის მეორე და მესამე მოსმენით დამტკიცებას სექტემბერში საშემოდგომო სესიის ფარგლებში აპირებს.